ფონდში წელდებია საძლევრის თემაცნობილ ფინანსის შენობის შესაძლოში ავიაფოსტა დაუტოვეს. წადიდა თან წაიღე ამ სახელწოდებით გამართეს აქცია ნათელაშვილის პარტიის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა, რომლებიც სოროსის საქართველოში ვიზით აპროტესტებენ. მათ ფონდია საზოგადოება საქართველოს ოფისის თეატრალიზებული სანახაობა მოაწყვეს. დაამზადეს სიმბოლური ავიაფოსტა, ხუთზე საქართველოს მთავრობის წევრთა ფოტოები გამოაქრეს და პრეზიდენტ სააკაშვილის მიღავთან ერთად ხუთი ფონდის შესასრულ კართან დატოვეს. ლეიბორისტები ჯორჯ სოროსს მათი საქართველოდან წაყვანას თხოვენ. ეს არ არის ისეთი რაღაც დაგეგმილი აქ არამედ აგრესია შეიძლება გამოხდეს. უბრალოდ ვაფიქსებთ იმას, რომ ჯორჯ სოროსმა საქართველო გადააქცია საექსპერიმენტალურ ლაბორატორიად და ცდილობს ჩვენ ტრადიციები, რაც გაგვეშთა ქართველებს ოდითგანვე წაგვართვას, ჩვენ გავახატეთ ამ ხუცეიდან სააკაშვილი, ბურჯანაძე, ბენდუქიძე, ბოკერია და ესე იგი სოროსის შვილებილები ყველანი. ამ ხუთი საშუალებით ჩვენ გამოვხატავთ იმას, რომ ჩავყარეთ სურათები, ესე იგი, და ვატანთ სოროს თავისთან, წაიღოს და თან წაიყვანოს ყველა ის საქართველოს მოღალატე, ვინც დღესდღეობით რაღაც უაზრებებს კვარნახავს. აქციის შემდეგ ამავე თემაზე დღეს საგანგებო ბრიფინგი გამართა. შალვა ნათელაშვილმა ლეიბორისტების ლიდერი ჯორჯ სოროსის საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებდა. საქართველოს მთავრობაში 7 მინისტრი პირადად სოროსის მიერ არის დანიშნული. ბატონ სოროსი აკონტროლებს ძალოვან სტრუქტურას, აკონტროლებს გენერალურ პროკურატურას, უმაღლეს სასამართლოს თავისი პირველი პირების მეშვეობით. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან საშიში ტენდენცია მთელი კაცობრიობისათვის. შეიძლება თვითონ სოროსი ვერ აცნობიერებს, მაგრამ მისი საქმიანობა არის დამანგრეველი ამერიკის შეერთებული შტატების, საქართველოს და მთელი მსოფლიოსათვის. ჯორჯ სოროსი საქართველოში ვიზიტის წინააღმდეგ